მალე დააცხვე ღვეზელი დედი. შობა თენდებ. შენი ხელის სურნელება აქვს ღვეზელს. შენი სითფოც გამოვაყოლე. გემრიელიც ამიტომაა. მერე დამიჯექი სასთუმალთან და მითხარი, რომ აფუებული ცომი ღვთისმშობლის მუცელია, ახუწერელი სიხარულის და მადლის დამტევი. სამ ნაწილად გაყოფილი კვერცხი კი წმინდა სამება. სულ განაბული დაგიგდებ ყურს, ოღონდ მიამბე, როგორ იშვა ბაგაში სამყაროს მხსნელი. ფანჯარასთან სანთელი ავანთოთ დედი, რომ ბნელ ღამეში გზა გაიგნოს წმინდა ოჯახმა. მოვიპატიჟოთ მარიამი და იოსები ჩვენს მოკრძალებულ, მაგრამ ძალიან თბილ ოთახში, სადაც ბუხრის გარდა ჩვენი გულებიც გიზგიზებს. ჩემს საწოლს დავუთმობ ღვთისმშობელს, ჩემს საბანს, ოღონდ მოვიდეს. მალე დააცხვე ღვეზელი დედი, შობა თენდება, სანთელი დავანთოთ ფანჯარასთან და ღვთისმშობელი მოვიპატიჟოთ ჩვენს თბილ ოთახში.